ნახოთ შემდეგი მონაწილე. Რას იზავს? ომარ დოლიძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო. ძებო. კაც. მადონე გას გამარჯობა. ძმა მოვედი ახლა და ეს რა ხქია რა. მინდა რომ ეს თქვენ გაგაცილოთ. და გაგამხიარო და ჩემი აი შულიშულები არის რა და ისერც მინდა გავამხიარო და გავაცილო რა. ძალიან კარგი. თქვენი ადგილი დაიკავეთ ბატონო მარ აი ეს წრე წითელი. დიახ. აი ესე. აბა. მოდიში ნაფამი ვა. მოგესალმებით, მოგესალმებით. აი ხარეთ? კარგი შემოსვლა ქონდა ნამდვილად დავიჯერებ ასა მომზანდა და რაც დავიწყე. ცოტა შემეშინ და არაც. რა ხდება ანკეტაში? ო ანკეტაში ხდება. ანკეტაში რა ხდება? ძალიან კარგი ჰობი გაქვთ მეც რომ მიყვარს ძალიან ისეთი. გიჟი მეთევზე და გიჟი მონადირე. ოჰ, ამაზე ერთი ამოგვიწენდა. ალო, გამიგო. ის სპორტიც გიყვარს. დიახ. ერთი განაცემა გამახსენდა აქ ვიყავი. აქ თუ წაიგითხეთ, მოგების შემთხვევაში რა შეგამოიყენებ თანხასო. რაწერია? აქ ბევრი რამე წერია, ნუ შულიშვილებს მობილურ ტელეფონებს უყიდი, აქ კმილებზია საუბარი. მაგრამ კმილები აქტუალური ითება. კარგად. რა ვიცი, მე წარმატებები მინდა უსურო ბატონ ომარს, თუ ბატონ ახოსაც არაფერი არ არის შეკეთება. არ მოხდა. უბრალოდ შეგვიძლია გადავიდეთ ეს საქმეზე. ბატონ ომარ, წესები შეგახსენოთ თუ იცით? იცით. ძალიან კარგი, მაშინ წარმატებებს ისურვებთ. მადლობა, გაიხარე. 3 2 1 ახლა მიხოზე მიდა მოყვირო და ბავში ბავშვებზე იძახია რომ არაფერი არ იციანო აი სექსისა და რაღაცა სამ მესამე კლასიდან მოვასწავლოთ თუ რაღაცა იყო და ესე იგი სკოლაში რა ისა რა ქვია მიხო ეუნებ მამას მამიკო მე საიდან გავშიოდა შენ შულო კომპოზიციაში გიპოვეთო მამი ჩემი და მაყალო ვარძის ბუჩქებში ვო მამიდან ესე იგი შენ გეი ხარ და დედიკო ისო ქალიშვილია ო ისე რა ოქია მიხო სკოლაში მასალებელი რა პირველ კლასია და მასალებუნება მიხო ერთ რო ერთი მიმოდოს რამდენიაო 5 მას აბა კარგი დავკიდიო 4 მას აი მამაში სადა მუშაობს ბოიშიო მოაქი კიდე რამეო კიო დუმები მოაქსო აი ერთ დუმას რომ მეორე დუმა მიმოვატო რა იქნებოდა რა კი მას გაგები მას იაგე დავადგინეთ ორი დუმა რა ყოფილა 53 წამზე დავადგინეთ რა არის ორი დუმა მიუმატე და მიიღე იმასო 51 დუმა რამდენია ბაჭია არა რა ბაჭია ორი დუმა ასე კარგია ბატონო ომარ 53 ვარი თქვენია შეკითხვა ვაგზელებ თამაშ თუ არა 53 წამეი კი ვაგზელებ კარგით მოემზადოთ 3 2 1 სამი მაგარი ნარკვიშა ღამერ კინიგზის ლიანდაგზე. ერთი მიცოცავს ლიანდაგზე და ისენი რა სპალები. ვა, ჩემი დედა რამსი მაღლე კიბებია, თო. მეორე მიცოცავს, ვა, რა დაბალი მოაჯირია. მესამე დაინახა მაწერებელი მოდის. სინათლები დაინახა და ბიჭებო, ჩემი დედას გეპიცებით, ნუნერიულე ბიჭო, აგე ლიფტიც მოდის. მიხომ ეს რა ქვია, ერთი კალბატონია და 100 დოლარად იმაშება რა, 60. ამა დახატა ეს დოლარი და გაგვეცინა. გაგვეცინა ორივეზე ერთად მეგობრებო. ბატონო ომარ, 100 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. შეკითხვა. 100 ლარი გაქვთ, ვაგზელებთ თუ არა თამაშს? კი, კი. ვაგზელებთ. 3 2 ერთ თემური გოგონასთან ერთად ის ბახში სკამეიკაზე ხის ქვეშ რა და ის რა ქვია იმაზე დაჯდა ხეზე დაჯდა ის შაშვი და ბოდიში და მოსკლინი და დეეცა და ისა უიმე თემურიკა ქაღადი არა ქვეშენი ჭირი მე სადევეთო ახლა მე იმ შაშვს მიხო გამოვიდა და ცალფეხზე კალუში აცვია და ცალფეხზე ტუფლი გამოვიდა ბიჭებინე მიხო ეს რა არისო ცალფეხზე კალუში გაცვია და ცალფეხზე ტუფლია ბიჭო, ეგრე მე ლაპარაკე, თუ ხე ტელევიზორ არ უყურებდი, გამაცხადე. ალაკ, ალაკ წვიმაო. მიხო ღამის სამსაზე ინგლისურში მასწავლებელს ურეკავს რა. აგუს გაიგო. კარგია ეს ყველაფერი. კარგია.
42 წამზე ვახოს გაიღიმა, თქვენ გაქვთ 200 ლარი. ეხლა მაქვს შეკითხვა. თქვენ გავჩერდეთ, შეკითხვა არის. თქვენ გავჩერდეთ, წავიღოთ 200 ლარი ან მეორე ვარიანტი გავაგრძელოთ და 400 მოვიგოთ. დიდი მადლობა. Valuba quelas. Ai, só se tá. Anu tsquet tamas. Para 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 para